სავალდებულო ტრანზიტი მომავალ კვირას პარლამენტში მასხერისთან დაკავშირებული განხილვები დაიწყება. საკანონმდებლო ინიციატივას მართველი გუნდი ბიუროს ხდომაზე წარმოადგენს. კანონის დამტკიცების შემთხვევაში ყველა საკაბელო ტელევიზია ვალდებულია თავის ქსელში ყველა ტელეკომპანია ჩართოს. შესაბამისი ინიციატივით პარლამენტს კამპანია ესჩენ გეხებას მონაწილე ორგანიზაციებმა და ჟურნალისტებმა წარუდგინეს. ამ საკითხზე მართველი გუნდის თანხმობა რუსინ პარლამენტის თავმჯდომარემ დაადასტურა. დღეს კი დავით ბართაძემ ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა. რას ამბობს პარლამენტის თავმჯდომარე საკანონმდებლო ინიციატივაზე პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას ვრთავთ უნდა გამარჯობა. ნოდარ, ისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ. დიახ, პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ისაუბრა გუშინდელ ინიციატივასთან და ინიციატივის დეტალებზე. დიახ, პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს პარლამენტში ისაუბრა გუშინდელ ინიციატივის დეტალებთან დაკავშირებით, თავით ბაქრაძემ და ასევე ვადებთან დაკავშირებითაც პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით. ეგრეთ წოდებული მასთხერი ამოქმედდება კანონით განსაზღვრულ წინასაარჩევნო პერიოდში. კანონი კი ითვალისწინებს არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდს, ითვალისწინებს არჩევნების დღემდე ორ თვიან, ან ორი თვით ადრე პერიოდს. დღესვე დავით ბაქრაძემ ასევე ისაუბრა იმ მიზეზებთან დაკავშირებითაც, თუ რატომ მიიღო და რატომ დასთანხმდა მართველი გუნდი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მასთხერის პრინციპს, რადგან თითქმის ორი თვის განმავლობაში ზუსტად იგივე ინიციატივასთან დაკავშირებით, რომელიც არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებს ჰქონდა შემოტანილი პარლამენტში, მაშინ მართველი გუნდი აცხადებდა, რომ ეს ინიციატივა იქნებოდა კერძო ბიზნესის დავალდებულება. დღეს დავით ბაქრაძემ აღნიშნა, რომ ისინი ისევი პოზიციაზე არიან, თუმცა აყენებენ, ასე ვთქვათ, ბიზნეს ინტერესებზე მაღლა საზოგადოების ინტერესებს აყენებენ. საზოგადოების ინტერესი კი მაღალია წინასაარჩევნო, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში, რათა მათ ჰქონდეთ განსხვავებული ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა. ჩვენი ზოგადი პოზიცია რჩება ძალაში, მაგრამ საარჩევნო პერიოდისთვის მოქმედებს განსაკუთრებული რეჟიმი და სწორედ ამ რეჟიმის ფარგლებში შესაძლებლად გვეჩვენება ამ ინიციატივის განხორციელება. საარჩევნო პერიოდი ზოგადად განსაზღვრულია კანონმდებლობით, ამის შესაბამისად იქნება. პარლამენტის თავმჯდომარემ ეს განცხადება ევროპის ბირთვული კვლევის ცენტრის დირექტორთან და წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა და დავით ბაქრაძემ ასევე აღნიშნა ისიც, რომ შესაბამის ინიციატივას მართველი გუნდი პარლამენტში მომავალ კვირას წარმოადგენს და სავარაუდოდ პარლამენტი ამ ინიციატივას მომავალ კვირასვე დაარეგისტრირებს. დიდი მადლობა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა.